დიდი მადლობა იმ ხალხს, რომელმაც ეს საწოლი გამომიგზავნა და დავისვენე. ჩავარდნილი ვიყავი, ძალიან წვალობდი, ძალიან მოუხერხებელი რამე იყო და ეხლა ეს მოსახერხებელია ყველანაირად. არ ვიღლები, თუ მინდა წამოვჯდები, თუ მინდა წამოვწვები, თუ მინდა ჭამის დროს ამოვწევ თავს და შევჭამ რამეს და მერე ისევ ისე ვასწორებ. ფეხებით შემიძლია ავწიო. დედას ყველა წამალი აქვს, მადლობა ფონდს ამისთვის. ვალევინებთ სითხის გამათხელებელს, შაქრის, ეს გული, ეს ჰერპესის. მთელი ღამე არ ამძინავს მეთქი და მიშველეთ რამე კომპიუტერი გამომიგზავნეთ მეთქი. ჩემ შვილსაც გამოადგება ძალსაც. ვინც ეს კომპიუტერი გამომიგზავნა, გაიხაროს, გაემრავლდეს. უნდა უსმინო ამას და რო გავერთო ბებო. სულ ჯანმრთელობა და სიხარული გაღირსოთ უფალმა. გაზიდან დაწყებული კომპიუტერი, გასათბობი, რაღაცეები, ჩაინიკები, ყველაფერი მოგვაყარეს. გამიხარდა, რომ დედაჩემს მოუტანეს წამლები, რო აქვს და პრობლემების გარეშე. ძალიან მაგარი ხალხია, ღმერთმა გაუმარჯოს. ძალიან სასიკეთო საქმეს აკეთებენ. დალოცვილები ყოფილიყვნენ და ღმერთმა გაამრავლოს ეგეთი ხალხი და კარგად იყვნენ. ძალიან ეხმარებიან ხალხს. დღევანდელ გაჭირვებაში. ძალიან ბედნიერი დღე დაგვიდგა. მადლობა ღმერთს და მადლობა ჩერნოვეცკის ფონდის მეგობრებს. დიდი სიკეთე გაგვიკეთა. ჯანმრთელობას ვუსურვებ, ბედნიერებას, სიხარულს. საერცხის მანქანა არ გვაქვს, აბანო არ გვაქვს, ნორმალური აბანო, აი ადამიანმა რო დაიბანოს. უსახკაროდ ვართ, შემოკედრებული ვართ, აქედანაც გვიპირებენ გადასვლას. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.